Zahamum Shidobis, Eterchia Pirolevis, Central Lurigam Shaba, Halambus Nata Kajaya Gagat's Not. Scraprilidens, Scraprilam, the Catholic Halki, Sepuchashi, the Isel Tauis of Levis Precipitus, if the Pirichatua Rustavis Gamzirigan, Ramdeni Mesuchi. Ristui Semza de Basalo Mezura Bishuli, President is Ganets Hadi, Kalebishekrebigan. Aprilidan 34 წლის თავზე ქართველი ხალხი ისევ ქუჩაში დგას და საქართველოს თავისუფლებისთვის ევროპული მომავლისთვის იბრძვის რუსთაველის გამზირი. Ახლა საქართველოს და ევროკავშირის დროშებითაა აჭრელებული. Სცენა ოპოზიციას უკავია. Პროტესტის ეპიცენტრში დგანან სტუდენტები, ხელოვანები, მწერლები, მუსიკოსები, სპორტსმენები. Ყველა ერთად ოცნების ხელისუფლებას სთხოვს ევროკავმისიის 12 რეკომენდაციას შეასრულოს. Შეწყვიტოს მესამე პრეზიდენტის წამება და გათავისუფლოს პოლიტიკური პატიმარი ნიკა გვარამია. Ტყვეობიდანაა დასახსნელი 21 წლის ლაზარეთს, ახალგაზრდა, რომელიც რუსული კანონის გაპროტესტების გამო შერჩევით და სამაგალითოდ დასაჯეს. Პირველებს რვაზე ხსნით ჩართვით რუსთაველის გამზირიდან, სადაც ლიზა ლასარეიშვილი მუშაობს, ლიზა გისმენთ. Sitcoi gamasre bide da kalaki central urgan zirze androm de grzel de bada adgilzer chebi anklau atis monatilebi atesam de mokalake romelis tavari motkhovna aris rom kveqanam dasauri kursi ar dakargos da gatavisupnen politikuri patimrebi sitcoi gamamsvelebs shoris randomime tsutis tsin iqo natsionaluri mozdraobis tamtsvamare leban khabeishvili romelmats kidav ertkhel tkva rom kveqnis araformaluri martveli da bizina ivanishvili aris ertaderti vin tsidilobs rom kveqanas დასაური კურსი დააკარგინოს და ახლა ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოთხოვნების გარშემო რომელიც არსებობს ხელანდელ აქციაზე გაერთიანდეს მთელი ოპოზიციური სპექტრი. Ამით მან უპასუხა იმ ოპოზიციურ პარტიებს რომლებმაც დღეს თქვეს რომ ხელანდელი აქცია არის პარტიული და ამიტომ ისინი დღეს ქუჩაში არ გამოდიან. Გარდა ამისა ლევან ხაბეიშვილმა თქვა რომ მნიშვნელოვანია ყველა ის მიზეზი გადავდოთ გვერდით რომელიც დასახელდა საიმისოდ რომ დღეს ქუჩაში არ გამოდიან ოპოზიციონერები. Გამსიტყვით გამომცველებს შორის იყო ქვეყნის მე Prezidentit Gheorghe Margolashvilit, romelmats thkva rom zalyan didi kavshiria 99 tslis 9 aprils da 2023 tslis 9 aprils shoris da chven rusebisgan kveqana dgesats unda davitsvat. Sitqvit gamoviden studentebi, opozitsioneri, liderebi, zalyan bevri mokhalake romelsats undoda rom ak shekrebili mokhalakebistvis miemarta khevadeli aktsia gaikhna evrokavshiris sakartvelos da ukrainis himnebit da qvelam kidav ertkhel daafiksira rom isini ertguli rchebian Ucrainelii megoprebis, dasauri interesebis da eurointegrațiis. Romel pirveli motkhovna. Aris Lazares tavisupleba. Chven unda movitkhovot dasaktsirebuli mosamartleebis da uqonebliv gadadgoma. Depolarizatsia. Romeli tskhadia Saakashvilis da Gvaramias tavisuplebis gareshe ar gamova. Meotkhe motkhovnats ukavshirdeba. 12 პუნქტის შესრულებას და გვინდა გამოვყოთ რამდენიმე პრიორიტეტი. Ეს არის დეოლიგარქიზაციის კანონი, ეს არის სასამართლო რეფორმა და ეს არის ცენტრალური საარჩევნო კომისიის რეფორმა. Აი ამ 4 მოთხოვნის გარშემო ჩვენ თავაზობთ დისკუსიასაც, ერთობასაც, საერთო ბრძოლის ხასაც, აბსოლუტურად ყველას. Და მე მოუწოდებ ყველა პოლიტიკურ პარტიას, პოლიტიკურ ლიდერს, გადადე თქვენი პირადი, გადადე თქვენი პარტიული ინტერესები, დაამარცხეთ თქვენ თავში კომპლექსები და ნუ დაინტერესდებით რა სიტყვის რუსი ოლიგარქი თქვენზე. Თავარია რა ფიქრობს მისი აღმატებულება ქართველი ხალხი. Ეს არის ბრძოლა, რომელიც იქნება გამღლელი, ეს არის ბრძოლა, რომელიც იქნება გამქანცველი, მაგრამ ამ ბრძოლის გარდა სხვა შესაძლებლობა არ აქვს. არ აქვს, იმიტომ რომ დღეს 2023 წელს ჩვენ ვდგევართ იგივე პოლიტიკური რეალობის წინაშე, რაც იყო 99 წელს, რომ საქართველოს ხელისუფლებიდან გაუშვათ რუსები. მაშინ ჩვენ გვებრძოდნენ იარაღი, დღეს ჩვენ გვებრძვიან ჰიბრიდული ომის იარაღი. Da kartuli otsneba, soret hibriduli omis iaragia sakartvelos eronuli interesebis sinaagde.
Tiak megobrebo. Pasadurat. Isini ambobe rom titkos sakartvelo uqvart. Titkos mat Evropa da Evropashi integratsia undat. Magram realurat chem khedavt rom isini asruleben rusul davalebas dges sakartveloshi. Da chven amas ar sheveguebit. Ar gavabedinebt. Rusul otsnebas. Ak chabudebul rusul kolaboratsionistebs. Rusul nagavs, romelits stilobs. Am sakartvelo, kada chekhos mousavlechi, magam ara, ara, imitam rom 29 tsliani tsilis ukandeli brzola, romelis, romelsats sheetsiren, chemi tanatolebi, chemi mashindeli tanatolebi, romlebit tsuli de guli titgrenak, ar sheizleba rusul sadisamachi, devoten sakartvelos tavari medasavlete. Davari mesaje dasavletis Mikhail Saakashvili da uchem irteba televizia is dasatsoulena gaves Gorcheba ikamde sanam gavigebt miqo tu ara chvenma kveqana Evrokavshiris tsevri kandidati kveqnis statusi shesabamisat zalyan mishnelovania im 12 rekomendatsiis shesruleba romeli chven Evrosabchom tsargvidgina Soreda am ideis garshemo arian dges realurat gaertianebuli qvela im opozitsiuri spektris tsarmomadgeneli romelits gamovida kuchashi da romelits ar pikrobs rom khevandeli aktsia aris partiuli da mkhalod natsionalur mozdraobas ekutnis opozitsioneri liderebi amboben rom zalyan mishnelovania მოთხოვნების გარშემო გაერთიანდეს ყველა და იყოს მუშაობა საიმისოდ რომ ყველა ის მოთხოვნა რომელიც დღევანდელ აქციას აქვს შესრულდეს და პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ცხადია მათთვისაც არის პოლიტიკური პატიმრების საკითხი მიხეილ სააკაშვილი ნიკა გვარამია და 21 წლის ლაზარე აქტივისტი რომელიც 7-8 მარტის აქციების გამო დააკავეს ამ 10 წელიწადმა ყველას დაანახა მაგრამ ადამიანებზე რაღაც პერიოდი გამოსი კიდე ქონდა წმენა რომ ქართულიცება ევროპული ძალაა მათაც კი დაანახა რომ ეს ხელისუფლება არის ანტიდასავლური, ანუ ანტისახელმწიფოებრივი, ანტიქართული და პრორუსული. მთავარი ძალა, რომელიც აფას მიაღწევს, არის ხალხი მრავლობა. ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი ადამიანი ქუჩაში. მოქალაქეობის აქტიურობა ქუჩაში. ეს არის თავად და გადამწყვეტი. ნებისმიერი ღონისძიება, ნებისმიერი შეკრება, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს მოქალაქეების მხრიდან ევროპული პერსპექტივის გაძლიერებას, არის ის ადგილი, სადაც მე ვიქნები. ამიტომ ვარ დღეს აქ. მთავარი გზავნილი არის ის, რომ ახლა უნდათ თუ არ უნდათ ყველაფერი გააკეთონ იმისათვის, რომ ეს პერსპექტივა არ დაუკარგოთ და რა თქმა უნდა, მათში შორის ნიკა გვარამიასთან თავისუფლება, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის მოწესრიგება. ეს არის 9 აპრილი, ჩვენ ამ დღეს აქ აღჩეხეს ოკუპანტმა და მე მგონია რომ დღეს ერთმანეთს პარტები უნდა ვცეთ. ორგანიზება ხან გააკეთებს ნაციონალური მოძრაობა, ხან გააკეთებს პარტია კანონი და სამართალი, ხან სტრატეგია აღმოჩენილი, ხან ლელო. ჩვენ უნდა მივიდეთ ამ 12 პუნქტის შესრულებისთვის, ერთხელ ვიდგეთ ერთად და არჩევნებისთვის. ნუ მიიღებენ მონაწილეობას, ეს უკვე გასაგები იქნება ჩემთვის. არ აქვს შულ ამაჟომელი პარტია აკეთებს, ამაშინა არ შეთანხმები არ უყარ ჯიბში ჩადგომა. ყოზაში ყოფნა და გულში მაქნება იმისა რომ აი ცოტა ხალხი მოვიდეს ისე ასე. ამიტომ ჩემის თუ როგორც ცოტა ეს პოზიცია არ მოსვით დავაფიქსირე. ამიტომ მეკუთათ იმისა რომ ეს სხვა პარტიის ნაწილი ვარ, პრიორიტეტული ეს საკითხი ჩემთვის და სახში არ დავჭიდა სახში ჯდომას აქციაზე ყოფნა ჯობია. როგორც იმისა რომ ეს სასწაულები ამიტომ მოვახდი. ხელანდელ აქციაზე დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე გამოვიდნენ ყველა სპექტრის წარმომადგენლები, ყველა პოლიტიკური შეხედულების ადამიანი, მათ შორის მწერლები, მომღერლები, მსახიობები. ისინი ამბობენ, რომ მაშინ, როდესაც ქვეყნის დასავლურ მომავალს საფრთხე ემუქრება და ხედავენ, რომ ნამდვილად ემუქრება, არ შეუძლიათ, რომ სახლებში იჯდნენ ახლა ყველა იმ ცნობილი ადამიანის, ცნობილი სახის მოვალეობა, რომ ქუჩაში გამოვიდეს და ხმამაღლა უთხრას ქართულოცნებას არა იმ რეჟიმს, რომელიც ბოლო 10 წელია ქვეყანას რუსეთისკენ მიეკაჩება. ბოლო წელი არ გდგება. არ შემიძლია სხვანაირად ეგეთი უსამართლობას ვერ ვიტა. საქართველოს დამოუკიდებლობა რეალურად მინდა, თავისუფლებაც რეალურად მინდა, ევროპა მინდა, ნატო მინდა და იმ ადამიანებს, რომლებიც ამას ყველაფერს ხელს უშლიან, ადამიანთა ფული საქართველოს მოღალატება ტრება. ძალიან ბევრი პრობლემაა ქვეყანაში და ამ პრობლემებთან დაკავშირებით სულ ერთია, ყველა აქციას ვესწრები, ყველა აქციაზე სადაც რაიმე აპროტესტებენ ისეთ საკითხს, რაც ამ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია, ყველა ამ საკითხსა და ყველა ის მოთხოვნა, რაც დღევანდელ აქციას ჰქონდა, უერთდება. ამ დღეს სხვებს შეწირვა მოხდა, სიცოცხლე გაწირა ხალხმა, რომ მოეპოვებინათ დამოუკიდებლობა. მოვიპოვეთ ის დამოუკიდებლობა და ეხლა უნდა შევინარჩუნოთ.
შევინარჩუნო და მოიპოვო თავისუფლება. Მე აღგომის მიზანი როგორც მაშინ 9 აპრილს ისევ ახლა საქართველოს თავისუფლება და წუხვა რომ აი ამდენი წლის მერე ისევ ამ მიზეზით გავარ აქ. Რომ რუსული მთავრობა ისევ და ისევ პრობლემა ჩვენი ქვეყნის, აი ეს არის ჩემი მიზანი. Ანუ ვალდებულია უკვე ყველა ჩვენი ქვეყნის მოქალაქე, ვისაც ევროპულ ოჯახში უნდა ყვალინდელი გაითენოს, ვალდებულია რომ ყველა აქციაზე იაროს. Რა თქმა უნდა, პოლიტპატიმრების თავისუფლებისთვის, ბაზარის თავისუფლებისთვის და ყველაზე მთავარი რომ რუსეთის მონობაში არ დავრჩეთ. Რა თქმა უნდა, ამ სუვერენიტეტს სჭირდება დაცვა. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვხედავთ რომ ოკუპანტი თავის აგრესიას აგრძელებს საქართველოში და ცდილობს საქართველოს დააკარგინოს სუვერენიტეტი და იმიტომ ვართ აქ შეკრებილები, რომ გავაპროტესტოს ეს. დღევანდელი ახსნა არ ჭირდება, ალბათ რატომ დავიღოთ აქ შეკრებილები, მაგრამ ეს არის როგორც ძალიან დიდი ტრაგედიის, ასევე დიდი გამარჯვების დღეს და ალბათ ეს დღე უნდა იყოს ჩვენი ერის გაერთიანება. ამდენი წლის შემდეგ, ამდენი წელი გავიდა, კიდევ დგას ჩვენ გვიწევს მტკიცება იმისი, რომ ჩვენ ვართ ნამდვილად ევროპის ნაწილი, ჩვენ ვართ, ჩვენ უნდა დავიკავოთ ისეული ადგილი ესე ვთქვათ ევროპულ თანამეგობრობაში და ამისათვის დავწერთ ამდენი წელი, ჩვენ ამას აუცილებლად გავუყოთ ბოლომდე. საქართველო არის ევროპა და საქართველო არის ცივილიზაციის ნაწილი. დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე შეკრებილი ადამიანები შეიძლება ითქვას, რომ ნელ-ნელა უკვე იშლებიან, მან პრაქტიკულად თავითი სათქმელი ქართულოცნებას უკვე უთხრეს, თქოს, რომ არ შეეგუებიან დასავლური მომავლის დაკარგვას, გარუსებას და დღევანდელი თარიღი 9 აპრილი სწორედ ამიტომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი და სიმბოლური, რომელიც ნაციონალურ მომოძრაობამ შეარჩია ამ საპროტესტო აქციისთვის, რაც შეეხება აქციებს, რომლებიც უცხოთად იყო დაანონსებული. ჩვენ ხადია დავსვით ამასთან დაკავშირებით კითხვა და ნაციონალური მოძრაობის ლიდერები გვპირდებიან, რომ იქამდე სანამ პოლიტიკური პატიმრები არ იქნებიან თავისუფლებაზე და იქამდე სანამ ქართული ოცნება გააგრძელებს დასავლური მომავლის საბოტაჟ ქვეყნისთვის, ისინი აქციებს არ შეწყვეტენ. რუსთაველის გამზირიდან პირველების პირდაპირ ეთერში ლიზა ლასარეიშვილი საუბრობდა. მადლობა ლიზა. მადლობა ბრძოლისთვის. პრეზიდენტმა იმორქალს უთხრა, რომლებიც ჩვენი ქვეყნისთვის ორ გადამწყვეტ დღეს რუსთაველის გამზირზე იდგნენ. ნანა მახარაძე შავი დროშით 9 აპრილს და ნანა მალაშხია ევროკავშირის დროშით რუსული კანონის წინააღმდეგ. ეს პრეზიდენტის განაცხადი იყო, რომელიც სუვერენიტეტის დაცვას და ევროინტეგრაციისთვის ბრძოლას ახლა მართველი პარტიისგან დამოუკიდებლად განაგრძობს. ზურაბიშვილმა ერთმანეთის გვერდით დასვა სხვადასხვა თაობის პოლიტიკური გემოვნების და ინტერესების მქონე ქალები. ერთ დარბაზში იყვნენ მანანა არჩვაძე გამსახურდია, ქართული ოპოზიცია, ძალადობის მსხვერპლი და სისტემის რეპრესიებში მოყოლილი ქალები. ზურაბიშვილს არ დავიწყები, არც ზურაბჟვანიას შვილი. მაგრამ პრეზიდენტის ორგანიზებულ შეხვედრაზე ქართული ოცნების წარმომადგენელი ქალები არ მივიდნენ. მართველი პარტიის სახეებმა არ ისურვეს გამოჩენა იმ ადამიანთან, ვინც მკვეთრად პროევროპული კურსის მხარდამჭერი და რუსეთის მაგინებელია. ჩექმა გვინდა? ნიჩფები გვინდა? თუ არ გვახსოვს ჩვენი ისტორია? 9 აპრილის ტრაგედიიდან 34 წლის თავზე საქართველოს მთავარ საფრთხედ ისევ რუსეთი რჩება. ქვეყანა, რომელიც 10 წლეულებია ცდილობს თანდქოს ჩვენი დამოუკიდებლობა. რუსულ საფრთხეებზე ხმამაღლა და დაუფარავად პრეზიდენტმა დღეს 9 აპრილისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე ილაპარაკა, თქვა, რომ რუსული აგრესიის რისკები არ გამქრალა. წუხვარ, რომ 9 აპრილს მიწევს იმისი დაცვა, რომ ჩვენი ერთადერთი და ალტერნატივო მომავალი არის ევროპა. თუ ალტერნატივა არა გვაქვს, თუ არა ნელ-ნელა აქიდან ფეხით ირჩევენ და წასვლით ირჩევენ ევროპას და მე მინდა რომ აქ ამოირჩიონ ევროპა. პრეზიდენტის ორგანიზებულმა ღონისძიებამ დღეს საზოგადოება გააერთიანა. ოპერის და თეატრის დარბაზში ერთად ისხდნენ ერთმანეთთან დაპირისპირებული და სრულიად განსხვავებული პოლიტიკური ხედვების მქონე ადამიანები. ერთადერთი, ვინც პოლარიზაციაზე და საზოგადოების ორად დაყოფაზე უარი არ თქვა ქართული ოცნება. ნიწვევის მიუხედავად არც ერთი წარმომადგენელი მართველი პარტიიდან პრეზიდენტის ღონისძიებაზე არ მისულა. წუხვარ, რომ დღეს ვიღაცები აქ არ მოუშვეს და თქვეს, რომ სასურველი თურმე არ იყო აქ ყოფნა. როგორ არ არის სასურველი ყოფნა აქა, როცა ჩვენ ვზეიმობთ 9 აპრილს და როცა პრეზიდენტი იწვევს სწორედ არაპარტიულად, არამიკერძოებულად, არამედ ყველას.
თავისუფლების სიმბოლოდ ქცეულ ორქალს საქართველოს პრეზიდენტმა დღეს ღირსების ორდენი გადასცა. ნანა მალაშხია 8 მარტის მოვლენებიდან ევროკავშირის დროშით ხელში და ნანა მახარაძე 9 აპრილის ისტორიული ფოტოს მთავარი გმირი ასევე დროშით ხელში. ეს ორი ქალი პრეზიდენტმა თავისუფლებისთვის ბრძოლისათვის დააჯილდოვა. ეს 19 წლის გოგონა ჩემში ისევ ცოცხლობს და აუცილებლად ვიდექი იქ სადაც იყო სიმართლე, სადაც იყო თავისუფლება და სადაც იყო ჩემი ქვეყნის მომავალი. დღეს ჩვენ ისევ ვაგრძელებთ ბრძოლას და ჩვენი მომავალი რა თქმა უნდა ევროპისკენ არის. კარგად გესმით, ჩვენი ხალხის დაკვეთა გავხდეთ ევროპული ოჯახის წევრი. იმ ევროპული ოჯახისა, სადაც არსებობს დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლო, თავისუფალი პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილებებისაგან. Sada srula dațulia medis თავისუფლება. Გამოიყენებთ am ბერკეტებს და გავხდებით ერთ დღესაც ნატოსა და ევროკავშირის წევრი. 9 აპრილიდან 34 წლის თავზე ერთ დარბაში ერთად ისხვნენ მანანა არჩვაძე გამსახურდია, სააკაშვილის პარტიის წარმომადგენლები, ქართული ოცნების ყოფილი ლიდერები და მთელი ოპოზიციური სპექტრი. საქართველოში რუსული გავლენების წინააღმდეგ ერთიანდება ყველა, მინუს ქართული ოცნება. ნიშანდობლივია, რომ დღეს ამ საზოგადოებრივ ერთობას, რომელმაც ძალიან ნათლად გამოხატა მხარდაჭერა ქვეყნის ევროპული მომავლის, გაემიჯნა ერთადერთი პოლიტიკური ძალა. ვისურვებდი, რომ ეს ერთიანობა, რაც აქ იყო, გადაითარგმნოს ისეთი ტიპის ერთიანობაში, რაც აი ამ ერთიანობით მიგვიყვანს ჩვენ კანდიდატის სტატუსამ. და ეს არის ხედვა მომავლისკენ. ჩვენ აი ამ წარსულის გამოცდილები წინ უნდა ვიაროთ და პრეზიდენტი აქ ასრულებს არაჩვეულებრივ როლს. პრეზიდენტის პოზიციას ემხრობა ყველა, თუმცა პრეზიდენტისგან ითხოვენ საქმეს განცხადებებთან ერთად. სალომე ზურაბიშვილს ახლა შეუძლია პოლიტპატიმრების შეწყალებით ქვეყანაში პოლიტიკური რეალობა შეცვალოს, ამბობდნენ პრეზიდენტის მოსმენის შემდეგ ქალი დეპუტატები. ველოდები ნიკა გვარამიას საკითხთან დაკავშირებით მისი კონსტიტუციური უფლების გამოყენება. კომენდაციებიდან ერთ-ერთი შესრულების მნიშვნელობა არის, ასე ვთქვათ, მისი პასუხისგებლობა. პრეზიდენტი ამ პასუხისგებლობას აიღებს და გადადგამს ის მაგით, რომელიც რეალურად საქართველოს დააყენებს ევროპულ გზას. სალომე ზურაბიშვილმა დღეს ღონისძიებაზე დაპატიჟა ქართული ოცნების მიერ რეპრესირებული ადამიანები, ვინც სამსახურიდან პოლიტიკური დევნის მოტივით გამოუშვეს და სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც მართველი პარტია ებრძვის. პრეზიდენტის ამნაბიჯს სხვა პოლიტიკური დატვირთვა ჰქონდა. ოპერის თეატრში დღეს სალომე ზურაბიშვილის განაცხადი ვნახეთ. მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ გაცხადება, რომ ამ ქვეყნის უმრავლესობის არჩევანი არის ევროპა. ამ პერიოდში განსაკუთრებით გააქტიურებულია პრეზიდენტი უფრო აი პოლარიზაციის დაძლევის მიზნი, რაღაცა გამოსავლის ძიება, ფიქრობ, რომ სწორია პრეზიდენტის პრინციპი. ამდელი ღონისძიება იყო ერთიანობისა და მრავალფეროვნების დემონსტრირება. პრეზიდენტს დღეს კონკრეტული გზავნილები ჰქონდა. სალომე ზურაბიშვილი მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა მემორიალისთვის სახელის შეცვლას ითხოვს. პრეზიდენტი ფიქრობს, რომ ბაკის პარკში საქართველოს ერთიანობისთვის მებრძოლ გმირთა მემორიალი უნდა იდგეს. პრეზიდენტმა თქვა, რომ ამ ყველაფერს პოლიტიკური კაპიტალისთვის არაკეთებს, რადგან უკვე 71 წლისაა და გრძელვადიანი პოლიტიკური გეგმები არ გააჩნია. ქიმიური იარაღით, მხუთავი გაზით, ტანკებით, ტყვით და რკინის ნიჩბებით დარბეული ხალხი 34 წელი გავიდა ყველაზე სისხლიანი და შემზარავი ტრაგედიიდან. რუსთაველზე დღესაც წითელი ტიტები იყო და ისმოდა უსინათლო ქალის ნამღერი. იხსენებდნენ დაღუპულებს, ლოცულობდნენ იმ 21 გმირზე, ვინც საქართველოს დაკარგული დამოუკიდებლობის აღდგენას სიცოცხლე შეწირა. როდიონოვის დესანტი ჯავშან ტრანსპორტიორებით 1989 წლის 9 აპრილს თბილისის ცენტრში გამთენიისას 4 საათზე გამოჩნდა. მასობრივი დადობის შემდეგ ათასობით ადამიანი დაიჭრა, დაშავდა, მოიწამლა. 16 ადგილზე ასფიქსიით გარდაიცვალა 4 საავად მყოფოში. ერთი გია ქარსელაძე იყო ის ცეცხლსასროლი იარაღით ქუჩაში ჩაცხრილეს. საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული წამები და ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი. როდესაც ამ 70 წლის მანძილზე, ამ ტანჯვასა და ვაებაში, ამ სისხლის ზღვაში პირველად ასა შაქრული
ასამთლიანი წარმოდგა ქართველიერი ღვთის წინაშე. საქართველოს ეროვნული გმირის მერაბ კოსტავას ეს სიტყვები აქტუალობას არც 34 წლის შემდეგ კარგავს. საბჭოთა კავშირის პოლიტიკური მემკვიდრე პუტინის რუსეთი ისევ ჩვენი დამოუკიდებლობის ხელყოფას ცდილობს. ასე ეცადა 34 წლის წინაც. საბჭოთა რეჟიმი საქართველოში დამოუკიდებელი ადამიანების ხმების ჩახშობას ცდილობდა. მშვიდობიან მომიტინგეებს, რომლებიც თავისუფლებას ითხოვდნენ, საბჭოთა რეჟიმი ტანკებით და ავტომატებით ებრძოდა. ალესილი ნიჩბებით ხალხს ქუჩა-ქუჩა დასდევდნენ და ასახიჩრებდნენ. 9 აპრილის ღამეს არ დაინდეს არც ქალები და არც ბავშვები. ტრაგედიის ყველაზე პატარა მსხვერპლი 17 წლის გოგონა იყო. და 14 წლის შემდეგაც უსინათლო მომღერალს ლელა ვეფხვაძეს გუშინდელი დღესავით ახსოვს დარბევის ხმები, რომელიც 9 აპრილს ჩაესმოდა. 1989 წლის 9 აპრილს რუსული ტანკები რუსთაველზე დილის 4 საათზე გამოჩნდა. ალესილი ნიჩბების ხმა, რომელიც ასფალტზე ხლტებოდა და ჩემთვის უკვე გაურკვეველი იყო რა ხდებოდა იქ. მესმოდა გმინის ხმა, მესმოდა ყვირილის ხმა და იდგა სისხლის სუნი, საშინელი სისხლის სუნი. შემზარავი სურათი გაბერილი ადამიანები იყვნენ გაზით გარდაცვლილი. ქალბატონს, რომელსაც ფეხსაცმელი ეკავა და ტიროდა. სადგი პოლოშვილი. ვიდრე იგორ როდიონოვის ხელმძღვანელობით ხალხის კვლა დაიწყებოდა, რუსთაველის გამზირზე საქართველოს პატრიარქი მივიდა. ილია მეორე ხალხს ტაძრის ეზოში გადასვლა სთხოვა. მე ახლა მაცნობეს, რომ საშიშროება რეალურია. შეიძლება ამ საშიშროებამდე დარჩა სულ რამდენიმე წუთი. 34 წლის წინ ხალხმა სიცოცხლის რისკის ფასად საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაზე უარი არ თქვა. არ დაიშალა და საბჭოთა ტანკებს წინაღუდგა. ამ შეუპოვარმა ბრძოლამ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა მოუტანა. სიმბოლურია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 9 აპრილს, ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს ბედი. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. არავდეს მერტი. ამ გამარჯვებას 21 ქართველის სიცოცხლე შეეწირა. დაუდგენელი ნივთიერების გაშვების გამო ასობით მომიტინგე მოიწამლა. გადარჩენილები დღეს დაღუპულების გმირობაზე ყვებიან, იხსენებენ რის ფასად მოვედით დღევანდელ დღემდე და დაჯერებაც კი უჭირთ იმ ადამიანების, ვინც ამ ყველაფრის შემდეგ დღევანდელ საქართველოს ისევ რუსეთისკენ ექაჩება. 7 აპრილს დავიბადე და 8 აპრილს იყო ჩემთან სუფრა დამცეცობა და მთელი ახალგაზრდები ჩემი ოჯახიდან გავედით რუსთაველის პროსპექტზე. მთელი რუსთაველის პროსპექტის ტერიტორია ყველაფერი სისხლში იყო მორწმული, ხოცავდნენ ახალგაზრდებს. მანდილოსნები ყავდათ მიზანში ამოყოლ. როდესაც ერთ-ერთი ქალბატონი გამომყავდა, მაგნუს მომხვდა ნიჭაბი თავში და თან მოვიწამლე. ხო, მე ვიყავით 18-19 წლის და ობაში შეძენილ მეგობრებთან ერთად დავჭიდა პირველივე შემოტევაზე, მე აღმოჩნდი მხატვრის სახლში. და 14 წლის წინ სრულიად საქართველომ უთხრა რუსეთს არა. ეს იყო ჩვენი ერის ამბოხება იმ იმპერიის წინააღმდეგ, რომელიც დამოუკიდებლობას გვართმევდა. რუსული რეჟიმის წინააღმდეგ ქუჩაში გავიდა ყველა. ამ მძიმე დღეების სიმბოლოდ კი წითელი ტიტები იქცა. ჯემალ სეფიაშვილის გენიალური სიმღერა, რომელიც ქართველმა მომღერლებმა 9 აპრილს მიუძღვნეს. როდესაც ჯემალმა დაგვიბარა ყველა, გაერთიანდა ყველა, ვისაც კი შეეძლო თავისი სიტყვა ეთქვა. ჩვენი სიტყვა არის ჩვენი სიმღერა. დღესაც, როდესაც ვისმენ დაწყებას ამ სიმღერისას, ცუდად ხვდები. ძალიან დიდი მოვლენა იყო ეს და ჩვენ იმდენად ცი ყველა სათითაოდ ვიყავით ამაყები, რატომ ეს იყო ძალიან აუცილებელიც თურმე.
ძალიან დამაიმედებელი ჩვენი მომავლისთვის და დიდი მესიჯი იყო კიდე ჩვენი მტრისთვის. Darbevis shemdeg qvelaze shemzaravi dila aghmochinda. Jer Rustavelze gamaqrobeli sichume iqo, shemdeg ki tragediis adgili tsiteli titebit gadaivso. Tragediidan 34 tseli gavida. Sabchota kavshiri agar arsebobs, tumtsa chveni kveqnistvis tavari problema isev chrdiloetidan modis. Sakartvelos 20% isev Rusets aks mitatseboli. Tsotsavi okupatsia ki akhlats gzeldeba. Sancțiile მოსამართლების დაცვა საჯაროდ საქართველოს პრემიერი ვერბედავს ირაკლი ღარიბაშვილი მურუსიძე ჩინჩალაძის კლანზე კითხვებს გაურბეს. დუმს თეა წულუკიანიც, რომელმაც იუსტიციის სამინისტროში მუშაობის დროს მართმსაჯულების რეფორმა დაიწყო, მაგრამ როგორც გამოჩნდა მხოლოდ ფასადურად. სამაგიეროდ შეტევაზია გადასული ირაკლი კობახიძე უცნობის თავმჯდომარე ამერიკას მტკიცებულებებს თხოვს. Არ ნებდება არც კლანი, დაანონსებულია დიპლომატების მხილება. Მთავარი სამიზნე კელიდეგნანია. ოპოზიცია პირდაპირ ამბობს, რომ ეს რუსული პროპაგანდაა. დღის წესრიგში დადგა საგამოძიებო კომისიის შექმნაც და აპირებს თუ არა უცნება პარლამენტში კომისიის შექმნაზე თანხმობა გასცეს. Ამ თემაზე უფრო მეტს ახლა ნინო ელიკაშვილი გვეტყვის, ის მთელი დღე მუშაობდა ამ თემაზე. Nata, როგორც ჩანს, პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს ეუხერხულება მოსამართლეების დასანქცირების შესახებ ისაუბროს. ყოველ შემთხვევაში დღეს ღარიბაშვილი რამდენიმე ადგილზე გამოჩნდა საჯაროდ და ჩვენი არაერთი მცდელობის მიუხედავად მან ამ საკითხზე საუბარი არისურვა. Დღეს კითხვებს გაექცა ასევე მინისტრი თია წულუკიანი, რომელიც ამ წლების განმავლობაში საზოგადოებას არწმუნებდა, რომ ქართული ოცნების მართველობის პირობებში სასამართლო სისტემა ასეთი კარგი არასდროს ყოფილა, თუმცა ქართული ოცნება აღმოჩნდა ის სახელისუფლებო გუნდი, სწორედ რომლის მართველობის პირობებშიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება და დაასანქცირა 4 ქართველი მოსამართლე. Ახლა ირაკლი კობახიძე და ქართული ოცნების სხვა ლიდერები, დეპუტატები აცხადებენ და ითხოვენ ამერიკის შეერთებული შტატებისგან კონკრეტულ მტკიცებულებებს, რომელიც მათივე თქმით დაადასტურებს მოსამართლეების ბრალეულობას, თუმცა ოპოზიცია ხადებს, რომ თუ ქართულ ოცნებას უნდა მიიღოს კონკრეტული მტკიცებულებები, ამისთვის საჭიროა, რომ საკანონმდებლო ორგანოში შექმნა საგამოძიებო კომისია. ბატონო ირაკლი, უხერხულობას არ გიქმნით ის, რომ თქვენი მართველობის პირობებში საქართველო ასე უკან წავიდა და სანქცირებულთა სიაშია ახლა შეყვანილი? პრემიერ-მინისტრს ახლა როგორც ჩანს ყველაზე მეტად მოსამართლეების დასანქცირების შესახებ საუბარი ეუხერხულება. Მას შემდეგ რაც შეერთებულმა შტატებმა ქართველი მოსამართლეები მძიმე დანაშაულში ამხილა და ამერიკაში შესვლა აუკრძალა, ირაკლი ღარიბაშვილი ამ უპრეცედენტო გადაწყვეტილებას არ გამოხმაურებია. პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე კი ამერიკისგან მტკიცებულებებს ითხოვს, თუმცა დღეს მთელი ქართული ოცნება თავს არიდებდა შაბათის ეთერში გასულ სკანდალურ რეპორტაჟს, ეგრეთ წოდებული კლანის ხილების შესახებ. Კითხვები გვაქვს თქვენთან სანქცირებულ მოსამართლებთან დაკავშირებით, თქვენი პოზიცია არ მოგვისმენია. ბატონო ირაკლი, მოსამართლეებს კაბინეტებში რომ იბარებდნენ ამის შესახებ ძალიან შაბათის ეთერში გასული საგამოძიებო რეპორტაჟიდან ირკვევა, რომ სასამართლოს ეგრეთ წოდებული კლანი მოსამართლეებს აშანტაჟებს. თუ ისინი ქართული ოცნების სასარგებლო განაჩენს არ გამოიტანენ, მანტიის დათმობა მოუწევთ. კლანის მსხვერპლია მოსამართლე დავით მგელიაშვილი, რომელიც მურუსიძე ჩინჩალაძის ეგრეთ წოდებული კლანის მოთხოვნას არ დაემორჩილა და იძულებული გახადეს დაქვეითება თავად მოეთხოვა. ამ სკანდალური რეპორტაჟის შემდეგ ოპოზიცია გამოძიების დაწყებას ითხოვს. Ამ წლების განმავლობაში მან კანონების შეცვალა იმისთვის, რომ აი ასეთი დაბარებების და ზეწოლების შესაძლებლობა კიდევ მეტად მიეცა მურუსიძე და ჩინჩალაძისთვის. თავის თავს დააბრალონ წლების განმავლობაში, არ შეისმინეს არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ. მტკიცებულებები საჯაროდ იდო თქვენი არხით არაერთხელ გადაცემული სხვა საშუალებებით და სამოქალაქო სექტორის მიერ მხილებული საერთაშორისო გამოძიებაც იყო. საგამოძიებო კომისიამ ეს ყველაფერი უნდა კიდევ ერთხელ კლანის ურთიერთკავშირი უფრო ფართო, ნეპოტისტური, კორუფციული ქართულ ოცნებასთან გამოიძიოს. Politicosebi რომლებმაც სასამართლო სისტემაში არსებული ეგრეთ წოდებული კლანის გამო ოცნების რიგები დატოვეს, ფიქრობენ, რომ დისკრედიტირებული მოსამართლეების დაცვა ოცნებას პოლიტიკურ მარცხს უმზადებს.
არ გამორიცხავენ იმასაც, რომ ამერიკამ დასანქცირების პროცესი გააგრძელოს და სანქცირებულთა სია გაიზარდოს. Როგორ ინიშნებიან ერთი ოჯახის წევრები სასამართლოს შიგნით, რას პირდაპირ ნიშანია კორუფციის და კონკრეტული ფაქტები, რომელიც სამწუხაროდ დაგროვდა პარლამენტის საგამოძიებო კომისია არის ყველაზე სწორი ფორმატი, რომელიც ასეთი მნიშვნელობის მქონე ფაქტებს იძიებს. Ეს არის პასუხი მათ შორის აი კანონმდებლობით განმტკიცებულ ქმედებებზე, რომელიც აი ამ ეგრეთ წოდებულ კლანს აძლევს იმის საშუალებას, რომ ნებისმიერ დროს მოსამართლე, რომელიც არ მიიღებს მათთვისაც როელ გადაწყვეტილებას, გადაიყვანოს, დასაჯოს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს და ეგრეთ წოდებული კლანის წევრი დიმიტრი გვრიტიშვილი შაბათის ეთერთან მიცემულ ინტერვიუში ამტკიცებს, რომ ლევან მურუსიძეს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხრიდან ზეწოლის დამადასტურებელი მტკიცებულება აქვს. ხელისუფლება კი საზოგადოებას არ წმუნებს, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მდივანი შეცდომაში ელი დეგნანმა შეიყვანა და მოსამართლეები მტკიცებულებების გარეშე დაასანქცირა. ოპოზიციის თქმით, ეს მხოლოდ სიცრუე და პროპაგანდაა. თუ ხელისუფლებას მტკიცებულებების მიღება სურს, ოპოზიცია ოცნებას ურჩევს პარლამენტში საგამოძიებო კომისია შექმნან და მოსამართლეთა საქმიანობა გამოიძიონ. Თქვენი სიუჟეტი, გუშინდელიც თუ გუშინწინდელიც და წინა სიუჟეტებიც, რომელიც მოსამართლეებთან დაკავშირებით გაკეთდა, წესით ნორმალურ სამართლებრივ სახელმწიფოში ამაზე დანაშაულის ნიშნების შემცველი ინფორმაცია და ამაზე გამოძიება უნდა იწყებოდეს. უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები, რომელიც თვითმკვლელობამდე მიყავდა. პოლიტიკური პატიმრები, რომელსაც დღენია და დასავლეთი ითხოვდა, რომ განთავისუფლებულიყო. მტკიცებულება იმაზე მეტია, ვიდრე არის დღევანდელი სანქცია. რა მტკიცებულებები ჭირდებათ, მით უმეტეს ყველამ კარგად იცის, ვისაც გაცხადებას აკეთებს, რა ფილტრს გადის ინფორმაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში. საქართველოს ისტორიაში ქართული ოცნება ერთადერთი სახელმწიფო პარტია, რომლის მმართველობის პირობებშიც ცივილიზებულმა სამყარომ ქართველი მოსამართლეების მიმართ უკიდურესი სასჯელი სანქცია გამოიყენა. შეიქმნება თუ არა პარლამენტში საგამოძიებო კომისია, ამ კითხვაზე პასუხს საპარლამენტო უმრავლესობა დიდი ალბათობით თვალ საკანონმდებლო ორგანოში გასცემს. Და ვუბრუნდებით ისევ რუსთაველის გამზირს, სადაც ცოტახნის წინ შეკრებილებს სიტყვით მიმართა ლაზარეს მამამ 21 წლის პატიმრის მშობელმა ლიზა ლასარიშვილი. უნდა ჩავრთოთ ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც უფრო მეც გვეტყვის რა ქონდა სათქმელი ბრალდებულის მამას. 21 წლის აქტივისტის მამა რამდენიმე წუთის წინ იკავებდა ტრიბუნას. მან თქვა მიკროფონში ხმამაღლა, რომ ძალიან მალე ის თავად დაანონსებს აქციას საკუთარი შვილის გათავისუფლების მოთხოვნით და სავარაუდოდ ამ აქციაზე ძალიან ბევრ ადამიანს, მათ შორის უმრავლესობა ახალგაზრდას ვიხილავთ. ეს იყო რამდენიმე წუთის წინ გაკეთებული კომენტარი. მის შემდეგ ტრიბუნა დაიკავა ბარბარე როინიშვილმა, გიორგი როინიშვილის მამა შვილმა, რომელიც არის უკრაინაში მებრძოლი ქართველი. საკმაოდ ემოციური სიტყვა გამოსვლა ჰქონდა 17 წლის გოგონას და საბოლოოდ 9 აპრილის მასშტაბური აქცია დასრულდა. 99 წლის 9 აპრილის აქციის ერთ-ერთი მონაწილის მევლუდ გოგიშვილის გამოსვლით, რომელმაც ლექსი წაიკითხა 9 აპრილზე. ახლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქცია უკვე დასრულებულია, თუმცა დასალური მომავლის მხარდასაჭერად და პოლიტიკური პატიმრების გასათავისუფლებლად აქციები შეიძლება ითქვას, რომ დაანონსებულია უახლოეს მომავალში. ახლო მომავალში დავაანონსებ აქციას, ისეთ აქციას, რომელზეც მოვა განსაკუთრებით ახალგაზრდობა და ყველა ასაკის ადამიანი, რომელიც ღელავს უკანონო პატიმრების გამო. სამკაც ვიცნობთ, ხო? ბატონ მიხეილს, ნიკას და ლაზარეს. ძალიან აქ თხოვთ, დამიდექით გვერდში, რომ ლაზარე გავანთავისუფლოთ. ეს საქართველო ერთხელ და სამუდამოდ წავიყვანოთ იქით, საიტაც აევროპა და არა რუსეთის უკანაბოს დამბაღები. სალმები მამა ჩემს და ყველა იმ გმირს, რომელიც უკრაინაში იბრძვის. დღეს 9 აპრილია, ქართველებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გამარჯვების დღე. 99 წლიდან იბრძვიან ჩვენი წინაპრები ჩვენი თავისუფლებისთვის და არ მიცემთ არავის იმის უფლებას, რომ ის წაგვართვას, იმიტომ რომ თავისუფლებას სისხლში გვაქვს. როგორც მერაბ კოსტავამ თქვა, თუ დამოუკიდებელ საქართველოში შევწყვეტ თავისუფლებისთვის ბრძოლას,
ჩვენ მას აუცილებლად დავკარგავთ და ჩვენ ქართველი ხალხი არადროს არ დავკარგავთ თავისუფლებას. არადროს არ მივცემთ არავის მაგის უფლებას, რომ დაგვაბრუნოს. რეფორმების გამოვართ აქ. საარჩევნო სისტემის გამოვართ აქ. Tu საქართველოში არ შეიცვალა სამართლებრივი სისტემა. Ასე მოგვიწევს წოწიალი რუსთაველზე. Დაუბერდით უკვე აქ. Რა დააშავ ამ სამოთხემ, რომ ვიღაც გარეწრებმა ჯოჯოხეთათ უნდა გვიქციონ. Მოლოტოვის კოქტეილი კი არა, სამშობლოს გვიფეთქებს ვიღაცა ჩარჩი ოლიგარქი. Კონსტიტუცია აგვიფეთქეს, არ მეგულება. Დიქტატორი, რომლის გამოსწორებაზეც უნდა ხალხმა იზრუნოს. Დიქტატორი უნდა გადააგდო. Ხევანდელი აქცია დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე უკვე დასრულებულია. Შეკრებილი მოქალაქეები ტერიტორიას უკვე ნელ-ნელა ტოვებენ. Აქციის დასასრულს რამდენიმე წუთის წინ დემონსტრაციულად დაიწვა რუსეთის დროშა. Აქციის მონაწილეების მიერ ეს კიდევ ერთხელ იყო ცხადია იმის დადასტურება, რომ საქართველო არასდროს გახდება რუსეთის წევრი და ჩვენ ვირჩევთ დასავლურ მომავალს. ეს ლიზა ლასარეიშვილი იყო. Მადლობა ლიზა. Პატიმრების ჩხუბი ციხეში და გამოუძიებელი კიდევ ერთი საქმე. Შაბათის ეთერის გასაჯაროვებული კადრებიდან 24 საათი გავიდა, მაგრამ პენიტენციური სამსახური ამ დრომდე დუმს. Არ გვეუბნებიან, დაიწყო თუ არა მსჯავრდებულის დაჭრაში მხილებული პატიმრის წინააღმდეგ გამოძიება და დასაჯეს თუ არა მერვე საპყრობილის რომელიმე თანამშრომელი, მაინც რადგან დახურული რეჟიმის ციხეში საკნის გარეთ პატიმრები უმეთვალყურეოდ იყვნენ. Umzimesi Danashaulis amsakhveli video masala Gdanis tsikhis satvoltolo kamerebma daafiksires. Ekorpusis video kameris ofitsialuri chanazari Shabatis eterma ekskluzivurat moipova. Kadrebshi garkvevit chans rogor eskhmis taws erti patimari meores da mzime dazianebebs aqenebs. Danashauli 9 tvis tsin moxta, tumtsa amdromde peintentsiur samsakhurs arvin daushjia. Kadrebi romelits gushin tkvenetelshi gavtselda, sheitsaws ratkmauna Danashaulis nishnebs es orjelori 4-ia erti patimari zaladobs meoreze, mara am ამ ერთჯერად ზალადობის მიღმა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პრობლემა არის, რომ ეს სპეციალურად დადგმული იყო იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ ყველა მიცის, რომ ერთი პატიმარი როცა გამოყვანილი ტელეფონზე საუბრისთვის, იმ დროს მას სხვა უნდა მოარიდონ. ეს არის დახურული ციხე, თუ დახურული ციხე არის მერვე დაწესებულება და ბუნებრივია იქ, რა თქმა უნდა, დაუშვებელი ესეთი რამ მოხდეს. შაბათის ეთერის მიერ მოპოვებულ ვიდეო მასალაში იურისტები სავარაუდო სისხლის სამართლის რამდენიმე დანაშაულს ხედავენ. Უფლებადამცველებს აინტერესებთ, როგორ მოხდა პატიმრის ხელში ცივი იარაღი, რომ ის ვიდეო კადრების მიხედვით თავდამსხმელს სავარაუდოდ საკრიდან გამოაქვს. იურისტების შეფასებით იკვეთება ციხის თანამშრომლების პასუხისმგებლობის საკითხიც, რომლებიც დახურულ დაწესებულებაში პატიმარს თავისუფლად გადაადგილების საშუალებას აძლევენ. მერვე დაწესებულება დახურულ დაწესებულებაა და აქ ესე ვთქვათ, პატიმარი საკანს ვერ დატოვებს, თუ კარები ვიღაცამ არ გააღო. Ანუ ისინი საკანს ტოვებენ 1 საათით ხოლმე გასეირნებისთვის დღის განმავლობაში. ამიტომ, როდესაც პატიმრის გადაადგილება ხდება საკნის მიღმა და ეს თქვენ კადრებში ნაცვლად ჩანდა, რომელიც გავრცელდა, პატიმარს უშვებენ საკნის გარეთ. Თუ ეს დახურული ციხეა, ბუნებრივია ცალკე სამარდაღო წარმოადგენს. პატიმარს ხელში უჭირავს საკრძალული საგანი და ის არც მალავს ამას, არ აქვს ყოველ შემთხვევაში დამალვის მცდელობა. ადმინისტრაციამ იცის ასეთი ნივთების არსებობა გარკვეულ საკნებში და ამ საკნების შემოწმება არ ხდება. ჩვენ უბრალოდ თვალნათლივ ვიხილეთ ეს კადრები, თუმცა ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა და ბოლო პერიოდში ჩვენ პატიმრები გვაწვდიან ინფორმაციას, რომ მსგავსი გარჩევები, ასე რომ ვთქვათ, ძალიან ხშირია დაწესებულებებში და მათ აქვთ ამისთვის სპეციალურად შერჩეული ადგილები. Პირი, რომელიც სისხლიანი დანაშაულის მსხვერპლი გახდა, თორნიკე გაჭაროვა, მთაწმიდის საძმოს წევრი, რომლის სახელი არაერთ გახმაურებულ კრიმინალურ ისტორიას უკავშირდება. პირველების ინფორმაციით, პატიმარმა თავდასხმის მოტივსა და დეტალებზე ხმამაღლა საუბარი არ ისურვა. ფაქტზე არ საუბრობს არც მისი უფლებადამცველი. არაფერი არ ვიცი, ანუ სანამ არ დავაზუსტებ რაღაც დეტალებს, სანამ მასაც არ დავილაპარაკე, იმისთვის რომ მე დავაზუსტო, რასაც თქვენ ძალეთ, ეს რომ ესეა, ის რომ
ვიდეოში გამოსახული ადამიანი ის არის, ვისაც თქვენ საუბრობთ. თუ აქმე მაქვს უკვე პრეტენზია, რომ თქვენ სიუჟეტში საუბრობთ, ეს კიცების ფორმაში ის არის ეს ადამიანი. ეს მძიმე დანაშაული ერთ-ერთია, რომელიც ყოფილი სახალხო დამცველის 2019 წლის ანგარიშიც მოხდა. უფლება დამცველები, რომლებიც ციხეებში არსებულ დარღვევებზე წლებია საუბრობენ, ამბობენ, რომ პენიტენციურ სამსახურს კრიმინალური სამყაროს წარმომადგენლების საპატიმროებში პრივილეგირებული ჰყავს. მათ იმ დროს იყენებს, როდესაც არასასურველი და დაუმორჩილებელი პატიმრების დასჯა სურს. ფაქტიურად არიან პრივილეგირებული პატიმრები, რომლებიც სარგებლობენ ადმინისტრაციის და ხელისუფლების მხარდაჭერით, რომელიც საკუთარ კონკრეტულ მიზნებს ახორციელებენ და რეალურად ისინი თავისუფლად გადაადგილდებიან საპატიმროში. აქვთ აკრძალული ნივთები, რომლის მეშვეობითაც ისინი ძალადობენ, იყენებენ ძალას სხვა პატიმრებს. ეს პრაქტიკა სამწუხაროდ დახურულ დაწესებულებებში უკვე დიდი ხანია არსებობს. დაწესებულების ადმინისტრაცია, საპატრაჟო სამსახური თანამშრომლობს ფაქტობრივად კრიმინალებთან, ასევე ის ფაქტი, რომ ამბობენ გამოძიება დაიწყო პისიერად და გამოძიება გრძელდება, ეს ფრაზები კარგად ვიცით, ბევრჯერ მოგვისმენია, რომ ნიშნავს, რომ ფაქტობრივად გამოძიება არ ტარდება და არც ჩატარდება სწორედ კრიმინალურ სამყაროსთან სახელმწიფო ინსტიტუტების ფაქტობრივად თანამშრომლობის გამსხვერპლებს ეშინიათ, რომ თუკი ისინი გადარჩნენ ამ შემთხვევებისას, შემდგომში მათ ელით ფაქტობრივად სიკვდილი. შაბათის ეთერის მიერ კადრების გასაჯაროების შემდეგ პენიტენციური სამსახური დუმილის რეჟიმშია. ბრიგადის უწყებას დაქვემდებარებულ სამსახურში პირველებს მხოლოდ იმასე უბნებიან, რომ ფაქტზე გამოძიება დაიწყო, თუმცა რა შედეგით დასრულდა უცნობია. რკინის ჯებირები მთავრობის ადმინისტრაციასთან ისე აღმართეს და ისე დაიწყო სკვერის მოწყობის სამუშაობები, რომ ირაკლი ღარიბაშვილს ნებართვა კახაკალაძისგან არ მიუღია. პრემიერი დიდი ალბათობით ჩქარობდა. ოპოზიცია ეჭობს, რომ ღარიბაშვილს საპროტესტო აქციებისგან მაქსიმალური დისტანცირება სურდა. უფრო მეტს ამ თემაზე საბას იჭინება მოგიყვებათ. ასეთი იქნება მთავრობის ადმინისტრაციის მიმდებარე ტერიტორია რესტავრაციის შემდეგ. მოედნის ნაცვლად აქ მწვანე კუნძულები მოიწყობა, კანცელარიის შესასვლელს კი რკინის ღობით შეხერგავენ. პროექტით, რომელიც მთავრობის ადმინისტრაცია მერიას მიეწოდა, დგინდება, რომ კანცელარიის შესასვლელთან მიახლოება რიგითი მოქალაქეებისთვის შეუძლებელი გახდება. სინამდვილეში ეს სიმბოლური დატვირთვა ჰქონდა თავის დროზე, როდესაც ზურა ჟვანიას დავალებით ეს ღობე კანცელარიის გარშემო მოიხსნა. ეს იყო ვარდების რევოლუციის ერთ-ერთი გამარჯვების ასახვა რეალობაში მაშინ და ამას ძალიან დიდი სიმბოლური დატვირთვა ჰქონდა და ყველა იმ ადამიანს, ვისაც ვარდების რევოლუცია მეტნაკლებად ახსოვს აი ეს ამ მოვლენის შინაარსი და მნიშვნელობა. და როდესაც ეხა კანცელარიის ისევ ღობეს არ ტყავ, ხო ეს არის ქვეცნობიერად ფროიდისეულად დაბრუნება აი იმ ეპოქაში, რა ეპოქის რევანშსაც ღარიბაშვილი წარმოადგენს. მთავრობის ადმინისტრაციის წინ სამუშაოები დაიწყო, თუმცა ირაკლი ღარიბაშვილის კანცელარიის შემოღობა ისე ეჩქარებოდა, რომ მშენებლობის ნებართვესაც კი არ დალოდებია, ისე დააწყებინა სამშენებლო კომპანიას სამშენებლო ღობის აღმართვა. სამუშაოები ზუსტად იმ დროს დაიგეგმა, როდესაც ლაზარეს მხარდამჭერი აქცია უნდა გამართულიყო. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ პრემიერი აქციებს შეუშინდა და კანცელარიის შემოღობა დაიწყო. იყო ღარიბაშვილის გადაწყვეტილება, რადგან ამ ადამიანს ეშინია ყველა ეგ ჩატარებული აქციის და წინაკვირას გამართული აქციის, რომელიც ეძღვნებოდა ლაზარე გრიგორიადისის გათავისუფლებას, ძალიან დიდ დისკომფორტს უქმნის და 7 აპრილს განხორციელებული ქმედებები იყო უკანონო. გამომდინარე იქიდან, რომ ქალაქში სკვერების და გამწვანებების და მსგავსი ინფრასტრუქტურული პროექტების ვალდებულება გააჩნია მერიას და არავინ არ ეკითხებოდა თავდაცვის სამინისტროს მშენებელ კომპანიას დელტა მშენებელს, რომ მათ სამუშაოები ეწარმოებინა. პრემიერი პარკს მთავრობის ადმინისტრაციის სპორტული დარბაზის თავზე აშენებს. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ პარკის იდეა ღარიბაშვილმა მხოლოდ იმიტომ გააჟღერა, რომ კანცელარიის შემოღობა გაიმართლებინა. ისინი არიან პანიკაში, ისინი არიან სულ აგონიაში, მაგრამ ზუსტად იცოდნენ, რომ ვერანაირი ბარიერი ვერ უშველით მათ. აღსანიშნავია ისიც, რომ ნებართვა დღემდე არ არის გაცემული, ისიც აღსანიშნავია, რომ აი მოედნის ქვევით არის უზარმაზარი სპორტული კომპლექსი და შესაბამისად წარმოუდგენელია, როგორ აპირებენ ისინი, თაცა დამატებითი კვლევების დასკვნების გარეშე იქ რაიმეს მშენებლობას და გაკეთებას. სამშენებლო სამუშაოების მოტივით საპროტესტო მოედნების შეხერგვა ხელისუფლების ხელწერად იქცა. ასე მოიქცა ხელისუფლება 20 ივნისის აქციების შემდეგაც, როდესაც პარლამენტის მოედანი სამშენებლო ღობ
ნაკლებით შემორაგა, რომ ხალხს აქციები ვეღარ გაიმართა. Ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მეტყველებს იმაზე, რომ საქართველო ნელ-ნელა უკვე აღარ ხვია ამას, ძალიან სწრაფად უბრუნდება იმ ძველ ყოფას, სადაც ვიყავით. თუნდაც ედუარდ შევარდნაძის დროს, როცა არ იყო არც დენი, არც გაზი, არც წყალი და ასე შემდეგ, ასევე საბჭოთა კავშირის პერიოდი და რა თქმა უნდა, ქართულოცნებას უნდა რომ ყოველდღიურად უკან დაგხიოს და ჩვენ ამას არ დაუშვებთ, რა თქმა უნდა, არანაირად. ბოლოს თავრობის კანცელარიასა და ხალხ შორის რკინის ღობე 20 წლის წინ ედუარდ შევარდნაძეს ჰქონდა აღმართული, რომელიც ზურაჟვანიამ დაანგრია. ეს ჟესტი ერთგვარი თავისუფლების სიმბოლო იყო. 20 წლის შემდეგ კი ხალხსა და მთავრობას შორის ისევ რკინის ღობეები აღიმართება. ამით პირველები 8-ზე დასრულებულია. მადლობა, რომ გვიყურეთ. ნახვამდის.